ჩილეში საპორტო ქალაქ კოქუიმბოში, რომელიც ატაკამას უდაბნოდან სამხრეთით მდებარეობს, წვიმა იშვიათად მოდის. წლიურად საშუალოდ ნალექის რაოდენობა 50 მმ-ია. აქაც აქვთ ნისლია. სოფლის მეურნეობის ინჟინერი პედრო ჰერნანდესი ამბობს, რომ გვალვა 10 წლეულია გრძელდება. ამანისადაც შეზღუდული წყალმომარაგება კიდევ უფრო გადატვირთდა, რომ ნისლის შეგროვება ნამდვილი ხსნაა. Son comunidades que no tienen disponibilidad de agua. Ამთემებს წყალი არ აქვს და ნისლის დამჭერი მათ ისეთ რამეს აძლევს, რაც კონკრეტული სასოფლო სამეურნეო და სხვა საქმიანობისთვის ადრე არ გააჩნდათ. ეს ზეთისხილის ახალი ბაღის შესანარჩუნებლად საკმარის წყალს იძლევა და ფერმერ რიკარდო ალვარეზისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ფიქრობ, ეს მშვენიერია, ამას ველოდით, რადგან აქამდე თხების მოშენების ხარჯზე ვცხოვრობდით. ცუდი წლებიც ჰქონდა, როდესაც საქონელი ცხოვრებისთვის საკმარის შემოსავალს არ გვაძლევდა. ვაჟები სამუშაოსთვის ქალაქში გადადიან. იმედი გვაქვს, რომ ზეთისხილი შესაძლებლობა შეგვიქმნის. ახლა ეს პროექტიც გამოჩნდა და ვაპირებთ მისით ვისარგებლოთ. ალვარეზი ამბობს, რომ ზეთისხილის შემდეგი თაობისთვის მომავალს უზრუნველყოფს და მისი თემის გადარჩენა შეეძლება. თუმცა მეცნიერები ამბობენ, რომ ნისლის შემკრებებს უკეთ მუშაობა შეუძლია. ვირჯინიის ტექნოლოგიური ინსტიტუტის ინჟინერი ჯონათან ბორეკო ამბობს, რომ მათი უმეტესობა წვრილნახვრეტებიანი ბადით არის დამზადებული. The problem with that is if the netting is too Problema imashia rom badis nakhretebi zedmetat didia. Tsvetebi nakhretebshi pirdapir gadis. Tu bade zedmetat tsvrilia, tsqali nakhretebshi ichedeba. Ase rom orive shemtkhovashi tsagebuli khar. Ase vtkvat orce tsqls shua khar. ბორეკომ და მისმა კოლეგებმა შეიმუშავეს, როგორც თვითონ უწოდებენ, ნისლის არფა. მას ჰორიზონტალური სიმები არ აქვს. გრავიტაციის ძალით ქვემოთ მიმდინარე წყლის წვეთებს წინ არაფერი ეღობება. ის ბადესთან შედარებით სამჯერ მეტ წყალს აგროვებს. ბადის მოქმედების გაუმჯობესების კიდევ ერთი გზა მასზე ელექტრომუხტის მიმართვა, ამბობს მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის ინჟინერი კრიპა ვარანასი. ელექტროდის ძალა წვეთების მოძრაობის გზას საფუძვლიანად ცვლის. ქარის მიმართულების მიყოლის ნაცვლად წვეთები ელექტრონული ველის ხაზებს მიხვება და იმის გამო, რომ ყველა წვეთი შემკრებისკენ არის მიმართული, ამ წვეთების ბევრად უფრო მაღალი პროცენტის დაჭერა ხერხდება. როდესაც ზაბის ჩამრთვილი მუშამდგომარეობაშია, დამოხტული ბადე ნამს თითქმის მთლიანად იჭერს. ვარანასის მთავარი მიზანი ელექტროსადგურების გამაგრილებელი კოშკებიდან ნამის შეგროვებაა. ის ამბობს, რომ ისეთ ქალაქებში, როგორიცაა სამხრეთ აფრიკის კეიპტაუნი, სადაც წყალი ნამდვილად ქრება, ეს ტექნოლოგია ბევრად უფრო იაფია, ვიდრე სხვა ვარიანტები, როგორიცაა ზღვის წყლის გამტკნარება.